გამარჯობა, მე ანა ვარ. მე კიდევი, ეს ვიტექია, ტექნოლოგიური საგანმანათლებლო ლაბორატორია, რომელიც სპეციალურად ქალებისთვის შეიქმნა. მოკრა დაგიხსნით, რატომ უნდა მოხვიდეთ ვიტექში? ჩვენ გასწავლით მომავლის პროფესიებს, გრაფიკულ დიზაინსსა და WordPress development-ს. შენ შეისწავლი Photoshop-ისა და Illustrator-ის პროგრამებს. ამ ცოდნას შენ გამოიყენებ ლოგოების, ბრენდბუქების, ბანერების, ფოტომანიპულაციებისა და ილუსტრაციების შესაქმნელად. მოკლედ, გრაფიკული დიზაინი არის ყველგან და ყველაფერში. სამყარო მარტივდება, ამიტომ განსაკუთრებით დღეს მარტივი გადაწყვეტილებებია საჭირო. WordPress development-ი კი უზრუნველყოფს ვებ პროდუქტების შექმნას, შედარების სწრაფად, მარტივად და ხელმისაწვდომად. მომავალი ტექნოლოგიურია და ისაკაა ჩვენ წინაშე. თელი თავისი მასშტაბით და ქმნის უსაზღვრო შესაძლებლობებს ნებისმიერი ადამიანისთვის, განავრცელოს ქესისა და ასაკისა. ამიტომ მოდი, გამოიყენე შანსი. კაცი, პროფესიონალი ხედვა. დაიწყე ვიტექი.